ვუყურებთ, მაგრამ ვერ ვხედავთ. ვამჩნევთ, მაგრამ ვერ იდებით. ვპირდებით, მაგრამ გვავიწყდება. Დროა შევიცვალოთ მენტალობა. Დროა გავიგოთ მათზე მეტი და ვუთხრათ, ჩვენ აქ ვართ. Ფართომასშტაბიანი სოციალური რადიო პროექტი იმედზე. Nino Meunargiasთან ერთად. Ჩვენ აქ ვართ. Მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა ჩვენ აქ ვართ, მე ნინო ვარ, მეუნარგია. Დღეს გადაცემის სტუმარი შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვის დედა, ადრეული განვითარების პროგრამის სპეციალისტი ქალბატონი მაკა ნასყიდაშვილი. Შეგახსენებთ, ჩვენი საკონტაქტო ნომრებია 2-92-11-88, 2-92-11-99. დაგვირეკეთ, თქვენი მოსაზრება ჩვენთვის მნიშვნელოვანია. გარდა ამისა, გააქტიურდით სოციალურ ქსელში, მოგწერეთ Facebook-ზე ჩვენ აქ ვართ რადიო იმედი. გამოაგზავნეთ მოკლე ტექსტური შეტყობინება ნომერზე 91778. SMS გზავნილის ღირებულება შეადგენს თქვენი მობილური ოპერატორის სტანდარტულ ფასს. SMS სერვისი რადიო იმედს უზრუნველყოფს კომპანია SMS-კო, საიტის მისამართი SMS-კო.gr, ტელეფონი 2-19-14. ქალბატონ მაკა, მოგესალმები, დიდი მადლობა იმისთვის, რომ მოგდანდით და დღეს ჩემი გადაცემის სტუმარი ხართ. საუბრის თემა ძალიან მნიშვნელოვანია. არაერთი სახელმწიფო პროგრამა მუშაობს შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა მიმართულებით, მაგრამ მნიშვნელოვანია მათ გაითვალისწინონ მშობელთა მოსაზრება და რასაკვირველია რჩევებიც. თქვენი მარიამი 11 წლის არის, თქვენ საკმაო გამოცდილება გაქვთ, დიდი გზა გაიარეთ და მე მინდა მოკლედ დავიწყოთ თქვენი ისტორიით. დიახ, მივესალმები ჩვენს მსმენელს, ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებთ, რომ მომიწვიეთ და საშუალება მომეცა რომ პირდაპირ ეთერიდან ჩვენ მშობლებს ძალიან დიდი სიყვარული გადავცე, იმიტომ რომ ისინი არიან გმირი დედები და ჩემი გამოცდილება გაუზიარო. დიახ, მე ძალიან დიდი გზა გავიარე. მარიამი არის 11 წლის, მას ძალიან მძიმე სინდრომი დაუდგინდა ჩვილობის ასაკიდან, 11 თვენახევრის ასაკიდან დაეწყო გულყრები, რომელიც უიშვიათესი სინდრომი არის, ოტაჰარას სინდრომი, რომელმაც ბავშვის ძალიან ძიმე ღრმა ჩამორჩენა გამოიწვია ფსიქომოტორული. მსოფლიოში საკმაო უიშვიათობას წარმოადგენს ეს სინდრომი. პრაქტიკულად მე მგონია საქართველოში ერთი სინდრომიც არის და სამწუხაროდ ამ წლების მანძილზე დიდათ არავის არ შეუწუხებია თავი, იმიტომ რომ განსაკუთრებულ დაავადებათა სიაშიც კი არ არის შეტანილი, იმდენად იშვიათია. სამწუხაროდ მედიკამენტოზურმა მკურნალობამ ბავშვთან არანაირი შედეგი არ გამოიღო, მაგრამ გამოცდილება არის ყველაზე დიდი ალბათ მასწავლებელი და მკურნალი და მე ჩემი გამოცდილებიდან მივიღე ის, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი არის სოციალურ-ემოციური სფეროს განვითარება და სოციალურ-ემოციურმა სფერომ ზუსტადაც მარიამის შემთხვევაში გამოიღო ძალიან დიდი შედეგი. იყო ის, რომ 3 წლის ასაკისთვის მრავალნაირი მედიკამენტოზური მკურნალობის შედეგად არანაირი შედეგი არ ჰქონდა და გულყრები პრაქტიკულად არ იყო კუპირებული, მაგრამ ის, რომ მე ბავშვი არ გამომიკეტია სახლში და მიუხედავად იმისა, რომ არ მქონდა საშუალება ტრანსპორტირების, მე მაინც გამყავდა ბავშვი მეგობრებთან, დამყავდა სასეირნოდ, რომ მიუხედავად სიმძიმისა, მიუხედავად იმისა, რომ ბავშვს გაყვანის დროს, ეინობის დროს შეტევები ემართება, ჩვენ მაინც გავდიოდით და ადაპტირდით გარემოც, მეზობლები, იგივე მეგობრები და მარიამი მათთვის არანაირად აღარ წარმოადგენს იმ თემას, რომ ვაიმე რა გუშველება და ვაიმე შეიძლება ხომ თქვენი აქტიურობით ადაპტირდა გარემოს, ძალზედ მნიშვნელოვანია. Როგორც მე აღნიშნე, არაერთი სახელმწიფო პროგრამა მუშაობს ამ მიმართულებით. ჩვენი შვილები ჩვენი მომავალია და რასაკვირველია, ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვები გახდნენ საზოგადოების სრულფასოვანი წევრები. ერთ-ერთი მტკივნეული თემა მშობლებისთვის არის სოციალური დაცვის სისტემა და მე მინდა ამით დავიწყოთ. სადაზღვევო პაკეტი, პენსია, ვაუჩერები, რამდენად მორგებული ამ ბავშვების საჭიროებას? მინდა თქვა, რომ ამ ეტაპზე ძალიან ცუდი სიტუაცია არის. ყოველ შემთხვევაში ცოტა რაღაცები გაკეთდა, მაგრამ ეს არის ზღვაში წვეთი. მინდა თქვა ის, რომ დაზღვევა პრაქტიკულად არ არსებობდა და როდესაც მარიამს ეწემართებოდა შეტევები ჩემი გამოცდილებიდან გამომდინარე და უბრალოდ სტატუსი დგებოდა, არ იყო, რადგანაც არ ვიყავი სოციალურად დაუცველი, ფაქტიურად ჩემი ჯიბიდან მიეწევდა გადახდა და სადღაც 4-5 დღეში 4500 ლარი იყო გადასახდელი და ამიტომაც ეს ძალიან დასახვეწია, იმიტომ რომ უნდა მოხდეს ამ ყველაფრის კლასიფიცირება, რომ უნდა გაიყოს საერთოდ მძიმე შეზღუდული შესაძლებლობის საშუალო მსუბუქი, უნდა მოხდეს ამის დიფერენცირება და იმის მიხედვით აუცილებლად სადაზღვევო პაკეტი უნდა შეიცვალოს, რომ არ უნდა იყოს ეს ფასიანი, იმიტომ რომ ვინც მძიმე ქრონიკული დაავადებით არის, მე ძალიან ბევრი ბავშვი მყავს, ესეთი 17 ბავშვი მყავს აქედან, სულ ყველა მძიმე შეზღუდული შესაძლებლობის არის და ფაქტიურად თითქმის ყოველ კვირა სტაციონარში უწევთ მათ ყოფნა. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს იყოს მათთვის უფასო. მე როგორც ვიცი, საყოველთაო დაზღვევა ამ
ამაზე არ ანაზღაურებს. Გარდა ამისა, არიან ისეთი მშობლებიც ჩვენთან ადრეულ ჩარევაში, სადაც მე სპეციალისტი ვარ, ყავს ისეთი უმეტესობა სოციალურად დაუცველი, მაგრამ ყავს ძალიან ბევრი ისეთი, რომლებიც სოციალურად დაუცველები არ არიან პირადად მე და საერთოდ მშობლები დიახ და როდესაც არ ვარ სოციალურად დაუცველები პრაქტიკულად ძალიან წირი დახმარებას შეღავათები გვაქვს და თუნდაც ის რომ აი სარეაბილიტაციო სისტემაში არის ის რომ 50 დღე ეკუთვნის ბავშვს უფასოდ და ვითომ ხა დამტკიცდა რომ 70 მაგრამ პრაქტიკულად ჯერ 70-იც არ არის და დამტკიცებული და 365 დღე არის და დამერწმუნდა 70 თუმცა სოციალური სამსახური ამბობს რომ 70 დღე უკვე დამტკიცდა და გარკვეული რაოდენობა ბავშვების გამარტივდეს, იმიტომ რომ არსებობს ბაზა, სადაც არის რომ ისინი არიან ძიმე შეზღუდული შესაძლებლობის და არ არის საჭირო ყოველ ჯერზე ფორმა ასების კეთება, იმიტომ რომ იქ დამერწმუნდა ძალიან დიდი რიგებია, რაც ახლა რეცეპტების თემა საერთოდ შეუძლებელია და იქ ბავში რო ვერ მიყავს შობელს და უბრალოდ ფორმა ასისთვის მიდის, უწევს რიგში დგომა და რომ უთხრას იქ რომ მე ბავში მყავს ესეთი არც არავინ უჯერებს და ძალიან დიდ ემოციურ სტრესში ვარდებიან შობლები. რა თქმა უნდა, ეს თუნ სარეაბილიტაციოზე და 70 დღე რომელიც თქვათ ზოგი მოხდა და ზოგი ვერ მოხდა, არ ვიცი რატომ მოხდა ეს დიფერენცირება, მე არ ვიცი, მაგის შესახებ არ მაქვს ინფორმაცია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში 70 დღე არაფერი არ არის საერთოდ. ამიტომ ეს თემა არის გადასახედი იგივე სოციალური პაკეტის, რომ არ უნდა იყვნენ ეს ბავშვები მიბმული სოციალურად დაუცველობაზე, იმიტომ რომ ძალიან დიდ პატივს ჩემთ ყველა სოციალურად დაუცველსაც და ყველა მოქალაქეს ჩემთვის ყველა ძალიან ძვირფასია, მაგრამ მე მგონია არ არის ნორმალური, რომ ვიღაცა რომელიც ვთქვათ დადის გადაადგილდება საკუთარ დამოუკიდებელი პირადი უნარჩვევები გააჩნია, იღებს რაღაცა დახმარებას და ეს ბავშვი რომელსაც საკუთარი პირადი დამოუკიდებელი უნარჩვევები არ აქვს არ იღებს ამ სოციალურ პაკეტში არ არის მოხდილი. თუმცა ამაზე მეტყვიან, რომ აქვს ასლარიანი პენსია, რომელიც არის ზღვაში წვეთ, იმიტომ რომ მედიკამენტებს რომ თავი დავანებოთ ყოველთვიურად, ალბათ ასლარის პამპერსი არ ყოფნით მძიმე შეზღუდული შესაძლებლობის განსაკუთრებული კვება. რა თქმა უნდა, ყველაფერთან ძალიან დიდი სია ჩვენ ვიყავით შეხვედრაზე რამოდენიმე თვის წინ და გითხეს, რომ რაღაცებს გავაუმჯობესებთ ბავშვის დრუნვაში, შეგვიდნე რომ რაღაცა ბავშვის მდგომარეობის მიხედვით შევაფასებთ და რაღაც კომპენსაციას გამოვყოფთ, მაგრამ არ ვიცი მაგის შესახებ. რა მიმართულებით, რომელი მიმართულებით არის გაუმჯობესება მოსალოდნელი? მოსალოდნელი არის გაუმჯობესება, აი ზუსტად მაგაზე მითხრეს, რომ ბავშვი, რომელიც არის მძიმე შეზღუდული შესაძლებლობის, მოვა სოციაგენტი, როგორც მოდიოდა და აფასებდა ქულების მიხედვით და ეს სოციაგენტი ბავშვის მდგომარეობას აღრიცხავს და იმის და მიხედვით თუ რა საჭიროება აქვს, წელიწადში 1000 ლარიანი პაკეტი გამოიყოფა. ყოველ შემთხვევაში გვითხრეს, რამდენად განხორციელდება, არ ვიცი, გვითხრეს კიდე, რომ 150 ლარამდე გაიზრდება პენსია, რამდენად შესაძლებელი არის და კიდე მინდა აღვნიშნო ის, რომ გამომდინარე იქიდან, რომ ჩემ შულს პირადად ეს გამოცდილება მაქვს, რომ უიშვიათეს სინდრომი აქვს, ოტახარა სინდრომი, ავთვისებიანი ეპილეფსია, მაგის გარდა არსებობს უამრავი სინდრომები, იგივე დრავეს სინდრომი, იგივე ვესტის სინდრომი, რა ვიცი, ლენერგასტოსის სინდრომი, მიოკლონური ენცეფალოპათიები, ეს არიან ბავშვები, რომლებიც სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი დაავადებები, ამიტომ შეიძლება განვითარდეს სტატუსი და უბრალოდ დადგეს სიკვდილი. არსებობს რაღაც მედიკამენტები, რომლებიც ევროპაში არსებობს, იგივე ფენტონი, ლორაზეპამი. საქართველოში გითხრათ ზუსტადაც აი ამ გაზაფხულზე ჩემ შულს დაემართა ეპილეფსიური სტატუსი. ნუ რა თქმა უნდა გავიქეცით და ეს ფენტონი უბრალოდ სტაციონარში არ არსებობდა, იმიტომ კი არ არის სტაციონარი იყო აქ რამეშვეში, უბრალოდ არ იყო რეგისტრირებული მედიკამენტი. რეგისტრირებული ეს კეთდება სტაციონარულად ევროპაში და მე რომ მინდოდეს რომ მეგობარმა გამომიგზავნოს გამორიცხული, იმიტომ რომ სტაციონარულად კეთდება და სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მე პირადად მყავს
17 ბავშვი მყავს ძალიან რამოდენიმე ბავშვი რომელიც არის ძალიან ძიმე მდგომარეობაში გიო ელენე ცხადაი ანასტასია გოლესიანი რომელსაც ეს დრავის სინდრომი აქვს მეორე ლენოს გაზ დრო დაადგეს სტატუსი მარტო დიაზეპამი ვერაფერს ვერ შვება ამიტომ მიმართეთ ჯანდაცვას რა თქმა უნდა ჯანდაცვას მიმართე და მომივიდა წერილი სადღაც ივლისის თვეში რომ ჩვენ აუცილებლად გავითვალისწინებთ ამას და განსაკუთრ ამ დაავადებათან ნუსხას გავაკეთებ და მივხედავთ ყოველ შემთხვევაში დაპირება არის იმედია რომ გულისხმიერად მოეკიდებიან, ანუ გვინდა რომ აი ესეთი ბავშვების მოხდეს ანუ შეფასება, ნახოს აღირიცხოს ეს ბავშვები და ამ მშობლებს ამ ბავშვებს გამოეყოთ, რომ აი ესეთი მდგომარეობა რომ ან სტაციონარს მისცენ, ან თვითონ მშობლებს მისცენ, რომ ეს ანუ ძალიან არა მარტო ეს ეპილეფსიური სტატუსი მიდააღნიშნო, რომ საშიში არის ამ ბავშვების, ზოგადად ეპილეფსიური სტატუსი არის საშიში ყველასთვის. ჩვენ ამ თემაზე საუბარს რეკლამის შემდეგ განვაგრძობთ, ასე რომ დაგველოდეთ. Ფართომასშტაბიანი სოციალური რადიო პროექტი იმეცე. ნინო მეუნარგიასთან ერთად. ჩვენ აქ ვართ. მე დაგიბრუნდით სტუმართან ერთად შეგახსენებთ დღეს გადაცემის სტუმარია შესაძლებული შესაძლებლობების მქონე ბავშვის დედა ადრეული განვითარების პროგრამის სპეციალისტი ქალბატონი მაკანასყიდაშვილი. საუბრის თემა კი როგორ ცხოვრობენ საქართველოში შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვები და რამდენად მორგებულია მათ საჭიროება სახელმწიფო პროგრამები. ჩვენ შევჩერდით სოციალური დაცვის სისტემაზე, საუბრობდით იმ მედიკამენტებზე, რომლებიც ხშირად ჭირდებათ გარკვეული დიაგნოზის მქონე ბავშვებს და სამწუხაროდ ეს მედიკამენტები საქართველოში არ არის. Я радкма унда დაპირება იყო ჯანდაცვის სამინისტროდან და იმედია იქნება განხორციელებული მათი დაპირება. თუმცა მითხრეს რომ რეფერალურის ფარგლებში შეუძლიათ მშობლებს შეიტანონ მედიკამენტებზე კალკულაცია და დაუფინანსებს ჯანდაცვის სამინისტრო. არ ვიცი რამდენად განხორციელებადი იქნება ეგეც არ ვიცი. ყოველ შემთხვევაში დაპირება იყო სოციალურად დაუცველებს რაც შეეხებათ გვეუბნებიან რომ აქვს შეღავათები მაგრამ მე მგონია არც მაგ შემთხვევაში არ არის დიდი შეღავათები ჯანდაცვასთან დაკავშირებით ფაქტია რომ ეს პროექტი განსახორციელებელია მაგ ადამ რა შეეხება რეაბილიტაციას თქვენ ბრძანეთ რომ 50 დღე იყო სოციალური დაცვის სისტემა აცხადებს რომ უკვე 70 დღეა თუმცა ღა ძალიან ბევრი ბავშვი არ არის ამ 70 დღეში და რა ხდება? ანუ გათვალისწინებული არ არის ეს 70 დღე, რაღაცა გარკვეული სახით მოხდა დიფერენციაცია. და რატომ? ვიღაცას ეკუთვნის 70 დღე, ვიღაცას არა? არ ვიცი, აი ზუსტად მე ჩემთვისაც ეგ გაუგებარი არის და მინდა რომ გავარკვიო რა ხდება, იმიტომ რომ აი მარიამის შემთხვევაში ხომ გითხარით 50 დღე უკვე დაფინანსებულიო, მითხრეს ჩანდაცვის სამინისტროდან და 70 დღე არ. ამიტომ ბავშვი პრაქტიკულად სექტემბერი ანუ და მე ველოდო ახალ წელს როდის მოვა ეს 50 დღე თუ არა და ჩემი თუნდა გამოვნახო რაღაც ახსრები იგივე მერიას მიმართო ან განგეობას მიმართო რომ რაღაცა დაფინანსებები მოვიპოვო ჩემი შვილის კეთილდღეობისთვის იმიტომ რომ მისთვის ყოველი დღე არის მნიშვნელოვანი სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი არის იმიტომ რომ საკმარისია თუ არა თუნდა 70 დღე მე ზუსტად მაგი განვაცხადე წეღან ჩემ საუბარში რომ 365 დღე არის წელიწადში და 70 დღე არის ხვაში წვეთი სერვისები არ არსებობს შეიძლება რაღაც სერვისების დამატება იგივე სხვა ცენტრების გაკეთება შეიძლება იმიტომ ვერ ხდება რომ უბრალოდ არ ყოფნით ბიუჯეტი არ არის გათვალისწინებული ხო შეიძლება რომ ბიუჯეტი გაზარდონ ამისთვის და ბავშვები მოხდნენ რომლებიც უამრავი ბავშვი დგას რიგში მე მყავს რამოდენიმე კიდე შემიძლია აღნიშნო რამოდენიმე ბავშვი რომელიც არ დადის არ ვიცი რატო არ მიყავთ რა არის პრობლემა ძალიან ძიმე ფორმები არის ცერებრული დამბლის რომელსაც პრაქტიკულად ყოველ სისტემური ვარჯიში ჭირდება რომ არ გაჩნდეს კონტრაქტურები არ არის ლაპარაკი იმაზე რომ გაუმჯობესდეს ეს მდგომარეობა ზოგიერთთან მიმართებაში უბრალოდ ლაპარაკი იმაზე რომ შენ არ ჩუნდეს ეს მდგომარეობა ისეთი ძიმე მდგომარეობა არის ძიმე საკითხია ტრანსპორტირება ძალიან ბევრს მისვლა ნეიროგანვითარების დაუშვა ცენტრამდე რომ მიიღოს მომსახურეობა ის სერვისი რასაც სახელმწიფოს თავაზობს თუმცა ვერ მიდიან
Diac, ma igi veșe mizle agunșnu ro damat esecla ipoterapia să des dam paus me Maria mita ig icat igi ve transportere bisprol. Răsit valis ne psihoterapia. Raid media nu tchenis terapia da fizicuri terapia da ico upromet adgar tule bolia mita ram neiro reabilitatii centri mai tii cum știu barbus răhat snaida da axir ke benet șolle bici ale bita ic sair tot transportere ba dalienti de problema aris și uzle bolia idem mita agunșo aizus a transportere ba stand dacă aș fi matlut trijema Ახსენეთ ნინო, დავამატე ის რომ არ ვიცი რატომღაც მერიამ ესე თი რაღაც გააკეთა რამოდენიმე წლის წინ რომ დაამზადებინათ ბარათები რომ ბავშვებს ეკუთვნოდათ უფასო მგზავრება ბავშვებს. ხო, მაგრამ რითი უნდა იმზადოთ? გასაგებია, ზუსტად მაგაზე მინდა თქვა რომ რითი უნდა აბსოლუტურად არალოგიკური, არაფერში არ ჯდებოდა, იმიტომ რომ ესე იგი არანაირად ადაპტირებული არ არის მეტრო, არანაირად ადაპტირებული არ არის ავტობუსი და უცებს შენ გაძლევენ რომ შენ შულს ეკუთვნის უფასო ტრანსპორტირება. მე სხვა ტიპო ეს ბარათი არ დასვა კი. იცით რა არის, მე მივიღე ბარათი და უბრალოდ გამოდინე იქნა ყოველ ძვირფასი მთელი ცხოვრება დავდიოდი ამ ბარათით სპეციალურად სარგებლობდი და ხუბ იმიტომ რომ მაგრამ მეტრით მოსარგებლე როგორ უნდა იყოს საზოგადოებრივი ტრანსპორტი? რატო მეკითხებდნენ? იმიტომ რომ მანახეთ არის ადაპტირებული ავტობუსი, არის ადაპტირებული მაშინ რისთვის უშო რა აზრი აქვს? Amis că îmi spui că am avut de dat cu aro ai mega bagetes și gavati. Nu e simas nici n-am spus alia nici nu l-am niam și obla bis competenții. Sărat tot gatuali sine pa. Da nici nu l-am niam să am tipo structură ma martlat gai tuali sine și obla tarceva imi dorom. Este zedmet iharci e hois barati dam zate magra mara mizan mi matuat. Am barat realurat mi obla veri gane. Psikina gamum dinarerom ara adaptire bulia sa zuga dobrevi transporte. Rache ხებას განათლებას ძალიან მნიშვნელოვანია ის რომ ამ ბავშვებმა მიიღონ განათლება. ინკლუზიური განათლება საქართველოში დანერგილია საბავშვო ბაღებში, სკოლებში, მაგრამ საქმე რაშია? იგივე პრობლემა. ადაპტირებული არ არის და პედაგოგებიც გადასამზადებელნი არიან. გადასამზადებლები არიან, ყოველ ძალიან დიდი შიში აქვთ პედაგოგებს. მე მესმის მათი, იმიტომ რომ რაღაც ამდღიან ტრენინგები ჩაუტარდათ და ეს არაფერი არ არის, ხვაში წვეთია და მათ აქ შიში, იმიტომ რომ ჯგუფში ყავთ უამრავი ბავშვი, უცებს შედის ქცევის დარღვევით ბავშვი. არიციან როგორ მოიქცნენ რა გააკეთონ. ამ სისტემა არის ზოგადად ამის ასაწყობი და მე მინდა უთხრა რომ საზოგადოებას ძალიან ბევრს მშობელს აქვს პრეტენზია რომ რატო უნდა იჯდეს შეზღუდული შესაძლებლობის ბავშვი მათ შვილებთან ერთად. ბევრს აქვს ეს პირადად ჩემთვის უთქვათ ისეთი რაღაცები რომ ნუ შოქში ჩავარდნილვარ მაგრამ რა თქმა უნდა არ აუყოლილოთ რომ შეიძლება ჯუბამდეც მივსულიყავ. მე მინდა უთხრა რომ დღეს როდესაც ჩვენი შულები გავყავს გარეთ და ეს არის ძალიან მე პირადად გამყავს და ეს დავძლიე შემეწია ჩემი მარიამი ამაში და ხალხი მეგობრები რომლებიც გვერდით მეკე მაგრამ დამერწმუნეთ ნინო ძალიან ბევრს უჭირს ბავშვის გამოყვანა გარეთ. რაზეც ვსაუბრობდი რომ სოციალურ ემოციურ სფერო ძალიან მნიშვნელოვანი. როდესაც ბავშვი გარეთ გამოდის ის იგივე აქტივობა რომელიც თქვათ ოჯახის მასწავლებელი უტარებს ხო ბავშვთან როდესაც მიდის და მუშაობს და მაგის თქმა მინდა ზუსტად რომ აი ეს სოციალურ ემოციური სფეროს განვითარებისთვის აუცილებელი არის ბავშვის გაყვანა. როდესაც ჩვენ გავყავს ბავშვი მე მგონია გექნებათ გამოცდილება უი შესაწყალო საცოდაო უბედურო რა გეშველება ასე ის. მე ამაზე მართლა შემიძლია გულწრფელად გითხარ ძალიან მეცინება ირონიით უყურებ მაგრამ ჩვენ ძალიან ბევრ მშობელს ამაზე არ ეცინება დეპრესიაში ვარდება ისტერიკაში ვარდება და არანაირი სურვილი არ უჩნდება რომ გარეთ გამოიყვანოს და ინკლუზიური აი მე მივედი სადამე ინკლუზიური განათლება მარტო იმას არ მოიაზრებს რომ მოდით ახლა ჩვენმა შვილებმა ისწავლოს. ზუსტად მომავალი თაობა მიეჩვიოს იმას რომ ჩვენ ვართ ერთნი და მიეჩვიონ იმ ადამიანზე ზრუნვას იმას თუნდაც ქცევა ექნება მივიდნენ დაეხმარონ მათ და როდესაც ისინი გაიზრდებიან და ეტლიანს ნახავენ ქუჩაში უი შესაწყალო და საცდაოს აღარ ეტყვიან. ამიტომ ეს აზრიც არის ამ ყველაფერში ჩადებული და იმედია რომ საზოგადოება ამას მოეკიდება გულისხმიერად და ჩვენ ამის არ გავჩერდებით მშობლები და ძალიან ბევრი მშობელი ძალიან აქტიურად მითუმეტეს ადრეული ჩარევა მნიშვნელოვანი ეტაპი არის ბავშვის განვითარებისთვის და ძალიან კარგი მშობლები მოდიან მიუხედავად იმისა რომ ძალიან დასტრესილები არიან მეტ პერსონალიდან და ხშირ შემთხვევაში მშობელზე გვიწევს მუშაობა ჯერ და მერე ბავშვის აქტივობების დაგეგმაზე. ამიტომ მშობლის გაძლიერებას ყველაზე დიდი მნიშვნელობა აქვს და მშობელთან ერთმანეთს საინტერესო გეგმა გაქვთ ამ მიმართულებით? დიახ, მე შეიძლება მოკლედ იმიტომ რომ სამწუხაროდ ჩვენ დრო იწურება. მე მინდა უბრალოდ რომ მშობლები გავაერთიანო ადრეულ ჩარევაში და უთ
გითხრა, რომ ერთმანეთის გვერდით დავდგეთ. Სამომავლო გეგმები ბევრი გვაქვს, თუნდაც ის ჯანდაცვასთან მიმართებაში, იგივე მერიასთან კურორტოლოგიურთან მიმართებაში და მინდა რომ ისინი მოვიწვიო და სამომავლო გეგმების შესახებ მოვახსენო და ერთად დავდგეთ და ერთად მოვითხოვოთ სახელმწიფოსგან ჩვენი უფლებები, რომ დაგვეხმარონ და მათაც გაიაზრონ, რომ რეალურ საჭიროებებს ვითხოვთ და არა იმას, რაც სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანს. Მე ამას დავარდა. Მშობლები ძალიან დიდი ძალა და მაგალითად ევროპაში მშობლებმა ძალიან დიდი როლი ითამაშეს. იგივე ამერიკაში და მინდა თქვა, რომ ჩვენ შევხვდით ამით დავასრულებ ევროპის მსოფლიო ჩემპიონი იყო თხილამურში შეზღუდული შესაძლებლობის ქალბატონი, რომელიც შევხვდი და მან გითხრა, როდესაც ჩვენ შეგვხვდა, რომ როდესაც საქართველოს ჩამოვედი აეროპორტში, შეგრძნება მქონდა ისეთიო, რომ თითქოს 40 წლის წინ უკან დაუბრუნდი ამერიკაშიო და არ აუშავს, რომ დრო გჭირდებათ და აუცილებლად ეს დადგებაო, რომ საზოგადოება აღარ იქნება ესე განწყობილიო და ამას უბრალოდ დრო ჭირდება და თქვენი ძალიან მაქსიმალური აქტივობაო და როგორც შეცვალა მშობელმა, ამიტომ მშობელს თუ ვერ ერგება საზოგადოება, მე ასე ვფიქრობ, ჩვენ მშობლები უნდა გავძლიერდეთ, რომ ჩვენ მოვირგოთ ის საზოგადოება და საზოგადოებას ვასწავლოთ, როგორ უნდა მოგვერგუნენ ჩვენ. ჩემი აზრი ესეთია. ძალიან დიდი მადლობა მაკა საინტერესო საუბრისთვის და მართლაც ისე ვიმეორებ, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მშობელთა აქტივობას და რასაკვირველია უმნიშვნელოვანესია მედიის ჩართულობა. რა თქმა უნდა. და რასაკვირველია მართებული ჩართულობა, იმიტომ რომ ჩვენი შვილები უნდა გახდნენ საზოგადოების სრულფასოვანი წევრები, ჩვენი შვილები, ჩვენი მომავალია. დიდი მადლობა მსმენელ ზუსტად ერთი კვირით ვემშვიდობები. ვუყურებთ, მაგრამ ვერ ვხედავთ. ვამჩნევთ, მაგრამ ვერ იდებით. ვპირდებით, მაგრამ გვავიწყდება. დროა შევიცვალოთ მენტალობა. დროა გავიგოთ მათზე მეტი და ვუთხრათ, ჩვენ აქ ვართ. ფართომასშტაბიანი სოციალური რადიო პროექტი იმეცე. ნინო მეუნარგიასთან ერთად. ჩვენ აქ ვართ.